მოგესალმებით, მეგობრებო, ეს არის ნიკოსაბა 123 და დღეს თქვენთან ერთად გადავიღებ მესამე Let's Play-ს. დღეს ვთამაშობ ჩემ მუტანგზე, ამას მე სიცოცხლე არ უწერია. დღეს ვთამაშობ ჩემ მუტანგზე, შაფტი M2 ვიკინგი M2-ით და პროდიგი კრასკით. სულ ცოტა ხნის წინ გაიმართა ივენთი, რომელშიც საკმაოდ ხალხი შემოვიდა. მადლობა სუხდი მაგაც. გაიმარჯვა World Tank Best-მა. ლოცავ და გადაეცემა თავისი კუთვნილი 1000 კრისტალი და აქ დარჩა უკვე 6 თუ 7 7 ვა დაბლი არა ერთი მოკალი მარტო აქ დარჩა 6 წუთი და 4 თერც ვიგებთ ანადგურებთ სასტიკადიკ და გუნდს ოპა აი ხანია Let's Play აღარ გადამიღია და რავი შაბათია და გამის წორდა და რავი ასწორებს შაბათი კვირა დაჭექი სატაიფოდ კაი ხელი გაიჩითა და ვიღებ Let's Play-ს ვახ ჩემ შარტს გავასხმევინეს ხო მოკლედ ხა ვიდეო ბლოგში რა მოხდა გუშინ დიდი არაფერი რამოდენიმე კრასკა დავინახეთ იმისგან დაცვის ჰავერისგან დაცვის და ვულკანისგან უკვე დაარქვეს ეს ჩეთერი იყო თუ გავიდა შეკეთ კედელში შევიდა იქ რაღაცა რაღაც ეგეთი ხო ვულკანი დაარქვეს ახალი რასაც სასტიკად არ მომეწონა ძალიან უასრობა ვულკანი რა პონტია არ ვიცი არ მესმის არანაირად რას წარმოადგენა აუ ამ ფუჭეს ფრაგი 13-ზე ხო და გოლდი არ ყოფილა არც ამ ხელზე არც წინა ხელზე არ იყო ეხა ფონდი არის 2000 და იმედი მაქვს ძალიან დიდი რომ იქნება. კიდე ვიდეო ბლოგში რავი რა იყო ისეთი ახლა. სტარ სერიები ბრუნდება, რავი ვიც ტოპ კლანებში ხარ გილოცავთ. მე ჯერჯერობით არც ერთის მაგარ კლანში არ ვარ. საპრიზო ფონდი არის 29000, რომელიც გაიყოფა პირველ 3 თუ 5 კლანზე აღარ მახსოვს ზუსტად, გონი 3-ზე. და რავი ყოველს წარმატებებს უსურვებ. შაფტი თამაში დავიწყე გუშინ და ძალიან მევასა ესე ვთქვათ ფრაგი მქონდა სადღაც 52-0-ზე როგორც მახსოვს თამაშობდი სტადიონზე ქართველებთან ერთად მახსოვრებათ ალბათ ახლა გიქნები ის დავარჭოთ ახლა რა დაუჭიპონოთ კაია ну шафти რავი ცოტა მოსაწყენი იარაღი კია ჩემი აზრით მაგრამ მაიც რაღაც თავისი თავისებურებები აქვს და ცოტა საკაიფო არის თამაში აქ ხამეს რა უნდა არ ვიცი მაგრამ იმას უნდა ერთა ერთი ვიცი ოპ არა გენერალისიმუსებში ერთის მინდა გითხრათ რომ შაფტით თამს აზრი არ აქვს გუშინ თამაშობ M3 და вообще რაის ვერ კлауდი, იმიტომ რომ ყველა უკვე ლაზერზე ძალიან ისე რეაგირებს და ეგრევე მიდიან. აჰ, ძალიან უბრალოდ დავაცილე. და აქ ხა პატარა რანკებში, სადაც 200 კლავებში, 300 კლავებში გაგებაში არანიან და მოკლედ რომ მისნებ არც კი მოცრაობენ და ერთად გულზეთ განან. აჰ. აი და პატარებიდან და ხა. აჰ, ეს შეგვიძლია მოკვეთო. მოკვეთო. ვასე მაპის უკან მოძრაობს თუ რა კონტია. აჰა, კეთს არის რა. მოწი მოწი რაც ხდება. აუ აუ აუ. ძალიან ნუბობი ხამე. კაი ამას სადაც მოკლავ უნდა პარიცელი და მრიცელი. კაია. აქ ორი შაფტი გვისად ყავებს, მაგრამ აგვაცელინა ერთმა. აქ ავიციო, თავიციო, თავიციო, თავიციო და გვერდა. კაია. ჰეჰე. ეა კიდე პაპარატავა. ოპა, მეთქი დატროლა. კაი არა, უშავს ხა მანამ იმას გადაეტენება. ოპა. ე საჩი მდინე მოკლა აქეთებე. მე გეკეთე. ლერე. ოპ. ოკ დაუჭელ. ე კაი რატო? მე თარაკდება. ხო. კარი. როდი გიმაქსა. აუ, აუ, არა, არა, არა.
Nu, e că tati mi garbis, camirbis, ce mi risuas gaurbis. Ava, turbo da mi tmera, e, și na gruși, nu tu araga, irau e hanaha. Și nu tu araga, irau nahau. E, irau, irau, ai și mai tsaga, irau, da gi mahtore magas. Ak, titi, gaunarot. Da, ai, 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 haro, ar da mi tmu, nitro, ai, ha, azvoine. Ua, expiam. Muzerau pasuhei da ar grobi modis ragat simedit op arara ikshaft spargoris mefegonia tavi ragats pari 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 ostari ai ragats ak amateba avrot ye amastar kha Cautscnițe șuaze. Margit. Opa. Oa, șafti. Media e sari, da? Ah, argo pilai. Margit. Șemtegi eventi ca animar teba. Salva ciuac irașim, arcel bahalați os. Cargă de moicțevit. Hoda. Ai rețelit să se scrome așa, de tu dac. Torop și gire în prițos. Rai, hot hola, am scopit ca ai flagit, am o luciunski de. Era problema. Flagit au ibot. Au amas tirtia, ki hamidi dau bat cu neram de nițki de. Dai chisita personalura dumateps. Ak da mirha pari amateba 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 ara amateba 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 soda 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 mina da tot rai tia si cam gotis 18 am si e amateba a mina da mi bloca gai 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 zan nu bura ta ages mat ma gai tsnen golti mai tsar mi vardeba ratum vatsaro evasebi bolos Aha, ora s-a urcat cu medifondi, chem și tu vei trebui să amici, dar mă mai